Epidemiologები ოქტომბრის ბოლოდან და ნოემბრის დასაწყისში ახალი კორონავირუსის პარალელურად სხვადასხვა რესპირატორული ინფექციების გააქტიურებასაც ვარაუდობენ. მედიკოსების თქმითვე ამ ინფექციის დამთხევამ შესაძლოა ვითარება კიდევ უფრო გაამწვავოს. შესაძლოა გართულებების პრევენციის მიზნით საქართველოში დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის ამირან გამყრელიძის განცხადებით 25000 დოზა გრიპის საწინააღმდეგო ფრანგული წარმოების ვაქცინა საქართველოში უკვე შემოვიდა. გამყრელიძის ინფორმაციით დანარჩენი 110000 დოზა ვაქცინა ოქტომბრის მეორე ნახევარში შემოვა. ვაქცინაციის მნიშვნელობაზე და აუცილებლობაზე ადგილობრივი ინფექციონისტებიც საუბრობენ. შოთა რაინაულის განცხადებით არსებული ეპიდსიტუაციის გათვალისწინებით სეზონური ინფექციებისგან დაცვა აუცილებელია. რისი საშუალებაც გვაქვს, რომ დავიცვათ თავი. ხო? რომ თუ შეგხვდება, შეგხვდეს ერთი დაავადების კლინიკით წარიმართოს ჩვენი მდგომარეობა, ჯობია რომ ასე მოიქცეთ და დავიცვათ თავი. ის დამცავი საშუალებები, რასაც ხმარობთ და დამცავი მექანიზმები ყველა ვირუსისთვის თითქმის იდენტურია, ამიტომ ჩვენ სეზონური ვირუსული ინფექციებითაგანაც შედარებით დაცული ვიქნები, თუ გავაგრძელებთ ამ ყველაფრის გამოყენებას, რასაც აქამდე ვიყენებით, რაც გვიცავდა კორონავირუსისაგან. შოთა რაინაული აცრების მნიშვნელობაზე საუბრობს და ამბობს, რომ მაგალითად წითელა უმძიმესი კლინიკური ნიშნებით მიმდინარე დაავადება ბავშვებში, მაგრამ წარმოუდგენლად ეფექტურია ამ ინფექციის პრევენციისთვის აცრის ჩატარება, რომელსაც თითქმის 100%-იანი დაცვის ეფექტი აქვს. და მეორე საშუალება, ეს არის აცრები. დავიწყოთ მაგალითად წითელას აცრი. წითელა უმძიმესად მიმდინარე კლინიკურად უმძიმესად მიმდინარე დაავადება განსაკუთრებით ბავშვებში, ხო? მაგრამ წარმოუდგენლად ეფექტური აცრა. თითქმის 100%-ით იცავს წითელას აცრა, ხო? გარკვეული პერიოდულობით აცრა იცავს. ახლა წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ აცრა არ ქონდეს გაკეთებული და წითელასთან ერთ პერიოდში დაგვემართა რომელიმე სხვა ვირუსული ინფექცია. ჩათვალეთ, რომ შედეგი იქნება კატასტროფულად ცუდი. უფასო ვაქცინაციის პარალელურად, რომელიც ჩვენი ინფორმაციით რისკ ჯგუფებისათვის ერთ კვირაში იგეგმება, კერძო კლინიკებმა ფასიანი აცრები უკვე დაიწყო, რომელიც 50 ლარიღეს, თუმცა ამ თემაზე თავად კლინიკების წარმომადგენლებს კომენტარის გაკეთება არ სურთ. კომენტარს არც დაავადებათა კონტროლისა და ჯანმრთელობის ცენტრის რეგიონულ სამსახურში აკეთებენ და იქნებ სწორედ ამ მიზეზით ჩვენ მიერ გამოკითხული ადგილობრივ მოსახლეობის ნაწილი აცხადებს, რომ ვაქცინაციის შესახებ ინფორმაციას არ ფლობს. რა ვიცი, მე მგონი რომ არის აუცილებელი. არ ვიცი, შვილო ვერ გიპასუხებთ, არ ვიცი, ვაქცინისა ძალიან მეშინი, არ ვიცი რა, რაზია დამზადებული, როგორ არის დამზადებული, არ ვიცი. მნიშვნელოვანია ალბათ, იმიტომ გაუფრთხილდეთ ჯანმრთელობას, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დავიცოთ ჩვენი ჯანმრთელობა და არ შეგვიშალოს ხელი. მოდესმე ხომ უნდა დამთავრდეს ეს კორონა. მნიშვნელოვანი არის, მაგრამ მე ხო უცხრებოდი არ ვარ. ცოტა თავშევეკავებდი. ფიქრობ არის აუცილებელი? კი, აუცილებლად. აცრა საჭიროა, რადგან ვირუსები სხვაც არის შემოსული, გრიპებია ხალხში. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით, პირველ ეტაპზე ვაქცინაცია განსაზღვრული იქნება ისეთი ყველაზე მაღალი რისკ ჯგუფებისათვის, როგორებიც არიან ორსულები, მოხუცთა თავშესაფრების ბინადრები, ბავშთა სახლების ბინადრები, ბავშთა სააღმზრდელო დაწესებულებების, ბაღების პედაგოგები და მომვლელი პერსონალი და სხვა.